se ve che posso poco Giovanni, quindi sì. Co potar máte ve skisuje, papa? A kde tam ochva? Co tam? A kde? A kde jde? Chceš dát jednu tlavat? Ksevi, ksevi, si me pivit tam tkdari. Vedi, če vi sarki savit kam tkdari. Махсус рогурц чадус нури славари. Sopogelovani! Odstáči nuli švidi. Sa nám živúri komentár skákec, kde sme bajnc patonu važa sukurevdi, čo mať kvôli se vidím, da i srtuli momenti sa da cíko a ertertí. Ik kada vchedidem... Kio, kio. Ай ეს არის ვაჟა აზარაშვილის მუხტი და ის რაც დაწერა და რაც უნდა და ეთქვა. სოფო ეს მინდა მე სხვა რამეზე კი არ ვჩხუბო. მე მინდა რომ ესმოდეთ რას ვღერიან და რაც თავარია ქართულ სიმღერაში გვჭირდება ეს. სანამ ამას არ გავიგებთ არაფერი არ გვეშველება და შენ ეს ძალიან მავანი და მავანი იძახის, რას ამბობს ეს მარინა ბერიძე, მოიტანე, არ მოიტანე, წაიღე, წამოიღე, ხო? რა და გაგაკეთე? მოიტანე, შენ ეს სიმღერა მოიტანე ჩვენამდეც, სმენელამდეც, მაყურებლამდეც, ტელევიზორებთან და ამისთვის, არ ვიცი, უღრმესი მადლობა შენ დღეს.
მადლობთ. 30-07, 37 წათი ეგ იყო, ეგ იყო, ეგ იყო, ეხა, თავარი იყო ეგ ეხა.